ინფორმაცია მინდა ქალბატონო ეკა თქვენი დიპლომი რატომ არ დევს საიტზე პარლამენტის? კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, სოფიკო ჭიაურელის რძალი და ნიკუშა შენგელაიას მეუღლე. ამ შენობაში დეპუტატის სტატუსით 2024 წელს შემოვიდა. მანამდე ეკა ჭიჭინაძის შესახებ მხოლოდ ის ვიცოდით, რომ ბიძინა ივანიშვილის ოჯახის მეგობარი იყო და ოლიგარქის ჭარბი ნდობით სარგებლობდა. თუმცა პარლამენტარობისთვის ეს წესი საკმარისი არ უნდა იყოს. უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი საკანონმდებლო ორგანოში მილიარდერის ოჯახის მეგობრებმაც უნდა მიიტანონ. დეკემბრიდან ვარკვევ და ვერ მოვიპოვეთ თქვენი დიპლომი. მე უნდა მივიდე ქალბატონო ეკა? არა, მე კი არ მაინტერესებს. პარლამენტში უნდა წარმოადგინოთ განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი და რატომ არ წარმოადგინეთ? ივანიშვილების ნდობით აღჭურვილმა ქართული ოცნების წევრმა არათუ პარლამენტში არ მიიტანა უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი. ვებგვერდზეც ცარიელია გრაფა, სადაც ეკა ჭიჭინაძისთვის განათლების მიმცემი უმაღლესი სასწავლებელი უნდა იყოს მითითებული. წერია მხოლოდ ის, რომ ქალბატონი ეკა პროფესიით ფილოლოგი გახლავთ. პარლამენტის ოფიციალური ვებგვერდისვე თანახმად, ოცნების დეპუტატი სამუშაო გამოცდილების ათვლასაც 55 წლის ასაკიდან იწყებს. მანამდე არსად უმუშავია და მხოლოდ 2016 წელს გახდა ხელოვან ქალთა საერთაშორისო ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. ეკა ჭიჭინაძის დიპლომის ძიების გრძელი ისტორია 2025 წლის ბოლოდან იწყება. გასული წლის 10 დეკემბერს გამომძიებელ ჟურნალისტთა ოფისიდან საკანონმდებლო ორგანოში გაიგზავნა განცხადება, რომელიც საჯარო ინფორმაციის გამოთხოვას ითვალისწინებს. პარლამენტის აპარატი მაშინ იტყობინებოდა, რომ პასუხს კანონმდებლობით დადგენილ ვადაში მივიღებდით. ამ დღიდან თითქმის 6 თვე გავიდა. პასუხი კი არ ჩანს. ხომ არ მოუტანია ქალბატონ ეკას დიპლომი? არაფერი ახალი. ანუ ბოდის ვიხდი, მაგრამ თქვენ გქონდათ კომუნიკაცია და არ მოაქვს თუ? პარლამენტის აპარატის თანამშრომელთან, ეკა სანაშულთან უკანასკნელი 6 თვის განმავლობაში ეს პირველი კომუნიკაცია არ ყოფილა. ამ ზარის შემდეგაც 1 თვეა გასული, თუმცა საკანონმდებლო ორგანოს ეკა ჭიჭინაძის უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი კვლავაც არ გამოუგზავნია. და გააქვთ ქალბატონო ეკა? დიპლომი? დიახ. დასაკვირველია. და სად სწავლობდით? სახელმწიფო უნივერსიტეტში. თესეუში სწავლობდით? ვინ იყო თქვენი კურსელი, ხო არ გახსოვთ ვინმე? ძალიან ბევრი უამრავი კურსელი. ლექტორი თქვენი ვინ იყო ქალბატონო ეკა? ბევრი ლექტორები. ერთი მაინც გახსოვთ? ძალიან ბევრი და კარგი ლექტორები. დასუსტებული პასუხებისთვის ქალბატონ ეკას დრო მივეცით. ხომ გაიხსენეთ ქალბატონო ეკა? რა? ლექტორი თქვენი რომელიმე? ჩემი ლექტორები ნიშნულად ვინც იყო ფილოლოგები, იმ დროს ყველა კარგი, ყველა იყო ჩემი ლექტორი. რომელ წლებში სწავლობდით? 86 წელს დავამთავრე. პირადად თქვენ გამოგიგზავნით ჩემ დიპლომს, კარგი. ძალიან დამავალებთ, იმიტომ რომ დეკემბრიდან ვითხოვ პარლამენტისგან და არ მაწოდებენ. კარგით. დაველოდები მაშინ. მადლობა. უმაღლესი სასწავლებლის მისათითებლად განკუთვნილი გრაფა 6 თვის წინათ ცარიელი იყო და ახლაც ასეა. შესაბამისად, დიდი მოლოდინი არ ჰქონია, მაგრამ დაპირებული დიპლომი მეორე დღეს ოცნების დეპუტატს მაინც მოვკითხეთ. გუშინ ხომ დამპირდით დიპლომს მოგიტანთ თქვენ? ვერ მოახერხეთ? როდის შეძლებთ, რომ დაგიკავშირდეთ ქალბატონო ეკა? იქით კვირაში, კარგით. განათლების დამადასტურებელი დოკუმენტის მოსაძიებლად კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილეს 1 კვირაზე მეტი დრო მივეცით. ამ დროის განმავლობაში პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავდა და იღებდა კანონებს, მათ შორის უმაღლესი განათლების შესახებაც. იყო სრული ქვორუმი, კაში და ოვაციებიც. არ გამოჩნდა მხოლოდ ეკა ჭიჭინაძის დიპლომი. 3 კვირაზე მეტი გავიდა და ხო არ გიპოვიათ დიპლომი ქალბატონო ეკა? არ გაქვთ სახლში თუ რა პრობლემა არის? უნივერსიტეტში ხარ მოგიკითხავთ ქალბატონო ეკა? მე ვერ პოვობ სახში დიპლომს. საერთოდ ბევრჯერ გადავედი, გადმოვედი და ვერ. კი ბატონო, და უნივერსიტეტში არ მოიკითხეთ? ნიშნები ვიპოვე სხვათა შორის შემიძლია ჩაგიგდო. კი ბატონო, უნივერსიტეტის ნიშნები? უნივერსიტეტის ნიშნები. რაში ყავდა ყველაზე მაღალი შეფასება? ყველაფერში მაღალი შეფასება. ყველაფერში მაღალი შეფასება. კურსელი ხარ გაიხსენეთ ვინმე ქალბატონო ეკა? თქვენი საქმე არა, ჩემი კურსელები. აი ვინ იყო მაგალითად? 80 კურსელი მყავდა. გავიგე და ერთი ვინმე არ გახსოვთ? ხორშველება ყველა ვიღა დაგუწყებოდა. მაღლაფერი.
ქალი, რომელიც ეგა ჭიჭინაძემ თანაკურსელად გაგვეცნო საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის ვასილ მაღლაფერიძის დააღმოჩნდა. ვინმე გამოჩენილი კურსელი გახსენდებათ თქვენი, რომ მითხრათ? გამოჩენილი ვინ შეიძლება ვისაც შეიძლება ვიცნობდეთ. გამოჩენილი კურსელი გახსენდებათ ვინმე თქვენი და ვინ არის გამოჩენილი კურსელი? აი ხა ესე რომ ჩანს. რა ვიცი, ან რა ვიცი, ტელევიზორში გამოდის, ან მთავრობაში, ან პარლამენტში. ტელევიზორში გამოდის ვინმე კურსელი? არა. ქალბატონი ეკა თქვენს ქვემოთ იყო თუ თქვენთან არ სწავლობდა ჭიჭინაძე? ვინ? ეკა ჭიჭინაძე. ეკა ჭიჭინაძე ჩემი კურსელი და ჯგუფელი იყო. გამავიწყდა. ბოლო მცდელობა კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის კვალიფიკაციის დასადგენად ისევ პარლამენტში საჯარო ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელ პირთან ჰქონდა. აიცით რა, ქალბატონი ხათნა გასულია და ვერაფერს გეტყვით თანამშრომელი. კარგი, ჩაიწერეთ აბა ჩემი ნომერი, რომ თვითონ დამირეკოს, იმიტომ რომ მე აქ ვერ გამოვიჭირა ვერას დროს და არ ვიცი. საკანონმდებლო ორგანოდან არავის დაურეკავს. არც დიპლომი გამოუგზავნიათ და არც ის უთქვამთ, რა იყო 6 თვიანი იგნორის მიზეზი. არც ერთი განათლებული ადამიანი არ იქნება ადვილი დასამორჩილებელი სისტემისთვის. როცა ვუყურებ ჩვენს პარლამენტარებს, არ გვჭირდება ეს შთაბეჭდილება, რომ ამ ადამიანებს საკითხულიდან აზრის გამოტანა შეუძლია და ვიცი ძალიან კარგად, რომ ამ ხრივ მსოფლიოს არც თუ წარმატებულ სახელმწიფოთა შორის ვართ. ჩვენი მაჩვენებლით. ვინ იღებს კანონებს, რომელმაც ამ სექტემბრიდან უმაღლესი და საშუალო განათლების სისტემა უნდა ამოაყირაოს? ოლიგარქის შექმნილი პარტიის ხალხის მიდგომები ზოგადად განათლების მიმართ პარლამენტის დერეფნებში ერთი გასაირნებითად ცხადი ხდება. განათლებისა და მეცნიერების საკომიტეტო დარბაზთან, იყალთოსა და გელათის აკადემიების გვერდით ბიძინა ივანიშვილის დაფუძნებული უნივერსიტეტია გამოფენილი, როგორც ქართული განათლების უძველესი კერების ღირსეული მემკვიდრე. ეს უმაღლეს სასწავლებელზე უნდა გკითხოთ. ეს საქართველოს ეკონომიკური აღორძინების კავშირის თბილისის ბიზნესის ინსტიტუტი სად არის, ბატონ გიორგი? სად დადიოდით ტერიტორიულად, გახსოვთ? ბიზნესმენი და კახა კალაძის უახლოესი მეგობარი ოცნების რიგებში ასლან აბაშიძის პარტიიდან აღმოჩნდა. პარტიაში კი ამ გრძელ სახელწოდებიანი კერძო ინსტიტუტის დიპლომით მისულა. გიორგი ბარვენაშვილისთვის სასიამოვნო არ იყო იმ სასწავლო დაწესებულებაზე საუბარი, რომელიც 90-იანებში პროფესიის მისაღებად თავად შეარჩია. თქვენ სად დაამთავრეთ? ეს სად არის? ვერ დავგუგლებ. დაიკითხეთ. არ იძებნება, ბატონ გიორგი. არა, არ მithkomს რომ არ მომწონს, ხონდა ვიცოდე სად არის რომ მომეწონოს ან არ მომეწონოს. საიდან მოვიდა და რა პროფესიული გზა გაიარა ხალხმა, ვინც დაადგინა, რომ ტროტუარზე დგომა პატიმრობით უნდა დაისაჯოს. საჯარო სივრცეში მმართველ რეჟიმზე აუგის თქმა კი ჯარიმით ან ასევე პატიმრობით. საპარლამენტო მანდატის მქონე ხალხის ბიოგრაფია სულ უფრო მეტად აჩენს ეჭვს, რომ ისინი ფორმალურადაც კი არ კითხულობენ კანონებს, რომლებსაც თითის ერთი დაჭერით იღებენ. რატო გარბი ხართ და მუდმივად მწვანე ღილაკისთვის უწევს ხელის დაჭერა მოჭიდავე ვლადიმერ ხინჩიგაშვილსაც. ამ შენობამდე მოსასვლელად მასაც ბევრი არ უშრომია. იჭიდავა, გორის მერობას ცადა და ამავე ქალაქის უნივერსიტეტიდან ტურიზმის მენეჯერის დამადასტურებელი დიპლომით წამოიღო. ყველაზე პრაგმატული მისი პროფესიული არჩევანი გამოდგა. ტურიზმის მენეჯმენტი რომ დაამთავრეთ, რაში გეხმარებათ პარლამენტში? სად მოგზაურობთ? მივლინებებში რომ დადიხართ, მაგაში გეხმარებათ? ტურიზმის მენეჯერი ხინჩიგაშვილი საქართველოს კანონდებელია. მისგან არ ითხოვენ საჭირო ცოდნასა და კვალიფიკაციას. არც სიტყვით გამოსვლებს და არც კანონების წერას, მაგრამ ითხოვენ მწვანე ღილაკის ერთგულებას და ამისთვის გორის უნივერსიტეტში აღებული დიპლომით სრულიად საკმარისია. ბატონ გენო, გამარჯობა. თქვენს უმაღლეს განათლებაზე უნდა გკითხოთ. ხინჩიგაშვილის უნივერსიტეტელი აღმოჩნდა გენო პეტრიაშვილიც. ისიც თავისუფალი სტილით მოჭიდავია. ისიც ჩემპიონი და რატომღაც მანაც დიპლომის ასაღებად გორის უნივერსიტეტი და ხინჩიგაშვილს რომ მოგზაურობაში გამოადგა ზუსტად ის ფაკულტეტი შეარჩია. რომელი საგანი იყო თქვენი საყვარელი საგანი, ბატონ გენო? შემიძლია გაჩვენოთ დიპლომი. რომელი იყო თქვენი საყვარელი საგანი? დიპლომი რო აიღეთ, ნახე. ხინჩიგაშვილისგან განსხვავებით გენო პეტრიაშვილს სამუშაო გამოცდილება არ აქვს. ამით ის ვარლამ ლიპარტელიანის მსგავს მდგომარეობაშია. ლიპარტელიანი სოხუმის უნივერსიტეტში აღებული დიპლომის მიხედვით განათლების მეცნიერებებს სწავლობდა. იმ უნივერსიტეტში, რომლის ფაქტობრივად გაუქმებასაც ახლახანს პარლამენტში მხარი დაუჭირა. განათლების რომელი მეცნიერებები ისწავლა, ამ კითხვაზე პასუხის გაცემას ქალბატონი ზინას დალოცვა ურჩევნია. ბატონო ვარლამ, ერთი წუთით თუ შეიძლება? ძიუდოისტი, მოჭიდავე, წყალბურთელი, ძალოსანი, კალათბურთელი. ყველა საკუთარი როლი აქვს ამ ქვეყანაში, მაგრამ საკმარისია თუ არა ოლიმპიური ან მსოფლიო ჩემპიონის მედალი იმისთვის, რომ გაგიჩნდეს ამბიცია, მიიღო კანონები 3.700.000 ადამიანისთვის. თქვენი საყვარელი პედაგოგი მითხარით? ვეშით რაღაცა, კარგი პასუხი. რატომ? რას ქვია, გამოკითხვა. ლექციებზე დადიოდით? აბა,
კი, სად? ტექნიკურ დინარ უნივერსიტეტში. ვიდეოს ჩაგიგდოთ როგორ დავდიოთ ლექციებს და როგორ ჩამიგდეთ? ჩამიგდეთ, აბა. მართლა ჩაგიგდეთ. კარგით. ეს დაპირებაც ეკა ჭიჭინაძის დაპირების მსგავსი აღმოჩნდა. პარლამენტის ვებგვერდის მიხედვით წყალბურთელი ზუკა რურუა იურისტია. ხომ არა გიტვირთავთ დიპლომი? სამართალმცოდნედ არასდროს უმუშავია. თავად წერს, რომ მისი გამოცდილება პარლამენტში მოხვედრამდე წყალბურთით დაიწყო და დასრულდა კიდეც. მწვრთნელს, კაპიტანს და წყალბურთის აკადემიის დირექტორ რურუას, ამიტომაც გაუჭირდა მისთვის უჩვეულო გარემოსთან ადაპტირება. და აუცილებელია, რა თქმა უნდა, ითქვას, რომ ვერანაირი თანამდებობა და ვერანაირი თანამდებობის პირისთვის ინდულგენცია ვერ იქნება ასეთი დანაშაული, ხო? ანბანი გასაგებია, მაგრამ ვისთვის არის პარლამენტის დერეფნებში გამოფენილი ვახტანგ მეექვსის სამართლის წიგნთა კრებული, კონსტიტუცია, დამოუკიდებლობის აქტი და სხვა უძველესი გამოცემები თუ დოკუმენტები. პროფესიულად თუ მივუდგებით, სამართლის წიგნზე ვიქტორ სანიკიძემ უნდა იცოდეს. კალათბურთელს სამართალმცოდნეობა სიღნაღში უსწავლია, თესეუს კახეთის ფილიალში. სიღნაღი რატომ აირჩიეთ? სამართალმცოდნეობის მიმართულებით გიმუშავნიათ სადმე? ბატონ ვიქტორ, არ გესმით ჩემი ხმა? აი, მაგის ნაცვლად მიპასუხეთ, კახეთ. სიღნაღი რატო აირჩიეთ, ბატონ ვიქტორ? ადვილი იყო იქ მოხვედრა? დაუსწრებლად დაამთავრეთ თუ დადიოდით ლექციებზე, ბატონ ვიქტორ? არა და ყველა კითხვა, რომელსაც აბუდობის სკანდალის გმირს ვუსვამთ, მის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს ეყრდნობა. ამავე მონაცემებით გინდება, რომ სამართალმცოდნე სანიკიძეს მხოლოდ კალათში ბურთის ჩაგდების გამოცდილება აქვს და სხვა არაფერი. სად დაამთავრეთ? ინსტიტუტი რატო არ გაქვთ მითითებული, ბატონო? ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი. სპორტსმენი სამართალმცოდნეების გარდა პარლამენტში მომღერალი სამართალმცოდნეები და იურისტებიც ყოლია. მე და ანდრიო ხანიშვილი ვიყავით უსამართლო. კი ბატონო. ანდრიო ხანიშვილი ალბათ ყველაზე კოშმარულ სიზმარშიც ვერ წარმოიდგენდა, რომ დადგებოდა დრო, როცა ის სახლში იქნებოდა და პარლამენტში მისი კურსელი ანსამ ბასიანის სოლისტი კანონებს მიიღებდა. ნებისმიერ სახელმწიფოში ღირსების საკითხია, როდესაც საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ცნობილები არიან თავიანთი განათლებით, თავიანთი კულტურით, რაღაცა ინტელექტთან დაკავშირებული გარკვეული ნიშნებით, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცა კარგად სიმაღლეზე კარგად ხდება, ან მაგალითად ვიღაცა კარგი მუჭიდავია, ან კარგი სპორტსმენი. ამისთვის არსებობს შესაბამისი სფერო, სადაც ეს ადამიანები უნდა მოღვაწეობდნენ და ჩვენ რა თქმა უნდა მათ ტაშს დაუკრავთ. მაგრამ საკანონმდებლო ორგანო ეს არ არის მაშველი რგოლი, რომ ვიღაცის კარიერას რაღაცა გზა გაუხსნა და ვიღაცას უბრალოდ გადაწყვიტა, რომ კაბინეტში ძომა და პოლიტიკოსობა უნდა და ეს საშუალება უნდა მისცე ლოიალური დამოკიდებულების სანაცვლოდ. ქვეყნის ხარისხზე მეტყველებს იმ ადამიანების ხარისხი, ინტელექტუალური კოეფიციენტი, რომელი ადამიანებიც ქვეყანას მართავენ. ზოოტექნიკური, სავეტერინარო, სასწავლო კვლევითი ინსტიტუტი, ესე იგი წერიათ, ხო? ანუ კვლევითი ინსტიტუტი იყო თუ უმაღლესი დაწესებულება? დავით შერაზადაშვილი პროფესიით ექიმი ვეტერინარია. მისი კარიერა დაბა თამარისის მეფრინველეობის ფაბრიკაში დაიწყო. მთავარი კითხვა, რაში ეხმარება კანონმდებელს არჩეული პროფესია და ფერმაში მიღებული გამოცდილება. და ექიმ ვეტერინარობა რაში გამოგადგათ პარლამენტში? აი თქვენი პროფესია რაში გამოგადგათ? ან რაში გადგებათ პარლამენტში ახლა? სოფლის მეურნეობის კომიტეტში ვარ. დიახ. ხო, მე სოფლის მეურნეობა. ექიმი ვეტერინარი სჭირდებათ კანონმდებლად? რატო არ ჭირდებათ? არ ვიცი, გეკითხებით. ანუ გამოგადგათ თქვენი პროფესია. ამ ლოგიკით რიმა ბერაძესაც უნდა გამოადგეს ჩაისა და სუბტროპიკულ კულტურათა კვლევით ინსტიტუტში მიღებული ცოდნა. თუმცა ქალბატონი რიმა ამ შემთხვევაში დიდი უპირატესობით სარგებლობს. მან 1988 წელს პარალელურად ბაქოს უმაღლესი პარტიული სკოლაც დაამთავრა. თბილისის ჰუმანიტარულ-ეკონომიკური ინსტიტუტი Google-ის საძიებო სისტემისთვის მარტივი საპოვნელი არ აღმოჩნდა. არა და ქართული ოცნების ფსევდოოპოზიციაში მყოფი გურამ მაჭარაშვილი სწორედ ამ სასწავლებელში სწავლობდა. 1996 წელს დაუსრულებია კიდეც. ასეთი რა არის, რა ინსტიტუტი დაამთავრეთ ამაზე საქმე. რომ გითხოთ იმაზე არ გიპასუხებთ. თუ აღარ შემოგიშვა ვიზრუნებ პარლამენტში თქვენ აღარ შეგიძლიათ. რატომ ბატონ გურამ, მე ხო გამოგეკიდეთ, საერთოდ თქვენ შემოხვედით ლიფტში. ერთი წუთით დამოცადეთ. კი, დაგაცდით. ასეთი რა არის ეს ინსტიტუტი, რასაც არ გინდათ საუბარი. ეხლა მე არ გაძლევთ ინტერვიუს და თქვენ კიდე მომყვებით. არსად არ მოყვებით, ლიფტში ვარ ბატონ გურამ.
გურა მაჭარაშვილისა და გია ბენაშვილის ინსტიტუტების ამბავი ერთმანეთს ძალიან გავს. Google არც ბენაშვილის იურიდიულ ინსტიტუტს ეძებს. თავად კურსდამთავრებულს კი არ უნდა ჩვენთვის უცნობ სასწავლებელზე რამე მოგვიყვეს. ერთადერთი რასაც გვიზუსტებს ის არის, რომ სამართალმცოდნე თბილისში გახდა, რაც ინსტიტუტის სახელწოდებაში ისედაც მითითებულია. სად მდებარეობდა ეს ინსტიტუტი? თბილისში ხვდები, სად? არ გაძლევთ ინტერვიუს თქო. ბატონო, სად იყო ეს ინსტიტუტი? მითხარით, მისამართი, სად დადიოდით ლექციებზე? რომელი საგანი მოგწონდათ ყველაზე მეტად? ვინ იყო თქვენი ლექტორი, გახსოვთ? არსებობს? ქართულად ხო გელაპარაკებთ? არ მე გაძლევთ. ხო ქართულად გელაპარაკებთ, ბატონია. ქართულ სასწავლო დაწესებულებებს რუსული არჩიეს ოცნების წევრების ერთმა და არც თუ ისე მცირე ნაწილმა. საბჭოთა დროს, როდესაც უმაღლეს სასწავლებლებში უმეტესად ჩაწყობის გზით ხვდებოდნენ, მაგალითად ანზორ ბოლქვაძეს ნოვოჩერკასკის პოლიტექნიკური ინსტიტუტი აურჩევია. საქართველოს მხოლოდ საშუალო განათლების საკითხში ენდო. როსტოვის ოლქში გამგზავრებამდე ბოლქვაძემ ბათუმის ინდუსტრიული ტექნიკუმი დაამთავრა. ბატონი ანზორი თუ არის? წავიდა უკვე? რუსულ განათლებაზე გააკეთა არჩევანი ქართული ოცნების კიდევ ერთმა ახალგაზრდა დეპუტატმა, ირაკლი მეზურნიშვილმაც. მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობათა სახელმწიფო ინსტიტუტის დიპლომი ივანიშვილის პარტიის წევრს 2007 წელს აუღია. თქვენს განათლებაზე, რუსულ განათლებაზე უნდა ვკითხოთ. მე? სასაბჭო. ვითხარით? არა, სტავროპოლის სამედიცინო ინსტიტუტი არ დაამთავრეთ? კი, არა. და რატო გაგიკვირდათ? რა არის? არაფერი, ანუ გეკითხებით უბრალოდ. რა არის ამაში სულ? ეს არის მხოლოდ თქვენი უმაღლესი. სკოლა რუსული მაქვს დამთავრებული წითელ მედალზე, ოქროს მედალზე. პარლამენტში ქუთაისის წარმომადგენელი მოგვიანებით ევროპაში მიღებულ განათლებაზეც გვიყვება, თუმცა ამის შესახებ არაფერს წერს საკანონმდებლო ორგანოს ოფიციალურ ვებგვერდზე. მე საჭირო დაასახიჩნებს და ამოწმის და ლომინაზე დაამთავრა სტავროპოლის სამედიცინო აკადემია. არ დაამთავრეთ? კი. კრიმინალია ესა? ცუდია. მე არ მithქვამს, მე გეკითხებით, ახლა რომ გქონდეთ არჩევანი, ისევ რუსულ განათლებას მიიღებდით თუ ევროპულს თქო? და არაერთი მეცნიერი არის რუსეთშიც, არის ყაზახეთშიც, არის ირანშიც, არის იაპონიაშიც, არის კორეაშიც. რასაც თქვენ აკრინებთ? უთანაბრებთ ახლა თქვენ ევროპულ და დასავლურ განათლებას, რაც ჩამოთვალეთ იმას? მეცნიერები და უნივერსიტეტები საქართველოს პარლამენტში სამეგრელოს წარმომადგენელს ქვეყნის გარეთ არ უწევნია. სხვა უნივერსიტეტი არ მოგეწონათ თუ ზუგდიდს არ გასცილდით, თქვენი მშობლიური რაიონია? ზუგდიდის დამოუკიდებელი უნივერსიტეტი, რომელიც 2001 წელს ედიშარ თოღორაიამ დაამთავრა, აღარ არსებობს. ზუგდიდში, ფაიფურის დასახლებაში. ფაიფურის ეხლა არსებობს, ბატონო? ეხლა დაიკეტა. დაიკეტა, დიდი ხანია. მაგრამ და 10,000-ობით ადამიანმა დაამთავრა. რატო? არა, მაინტერესებს ახლა თუ არსებობს. წარმატებულმა ძალიან ბევრმა ადამიანმა მაგალითად შეგიძლიათ ვინმე მითხრათ, ვინ არის ყველაზე წარმატებული? ძალიან ბევრმა ზუგდიდში. თქვენს თავს გულისხმობთ თუ ვინმე სხვა? ძალიან ბევრმა ზუგდიდში. ხო და ერთი მითხარით ვინმე? ერთი მითხარით ვინმე ბატონო ედიშარ. და რატო დაიკეტა ასეთი კარგი უნივერსიტეტი თუ იყო? შენობა ფაიფურის დასახლებაში, სადაც ქართული ოცნების კანონმდებელი სამართალმცოდნე გახდა, ახლა რამდენიმე დევნილი ოჯახის თავშესაფარია. აქეთ ყოველთვის იყო საცხოვრებელი და იქით ნახევარი იყო უნივერსიტეტი და მეორე იყო ორივე ფუნქციონირებდა ეგ. გამარჯობა. თუ შეიძლება კითხავთ თქვენს განათლებაზე რა? დღეს ამ რეპორტაჟში კიდევ ერთი დეპუტატი უნდა გაგაცნოთ, ფარმაცევტი ნიკა ელისაშვილი. მან პარლამენტში საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის უნივერსიტეტის დიპლომი მიიტანა. სად სწავლობდით ბატონიკა? გამშველობა შეგიძლიათ ნახოთ როგორ არ აქვს მნიშვნელობა? სად მდებარეობს ინსტიტუტი, სადაც თქვენ სწავლობდით? ნახე და მაგიტომ გეკითხები. სად იგებარებათ ჩემი უმაღლესი განათლების? არა, სად არის ეს ინსტიტუტი, სადაც დადიოდით ლექციებზე? რაში გადგებათ ფარმაცევტობა პარლამენტში მითხარით? ფარმაცევტების, სპორტსმენების, ბიზნესმენების, გაურკვეველი ინსტიტუტების კურსდამთავრებულებისა და რუსეთში განათლება მიღებული ადამიანების თავყრილობას დღეს საქართველოს პარლამენტი ჰქვია. ამ ადამიანების ხელის აწევაზეა დამოკიდებული რა იქნება ხვალ. ამ ადამიანების ხელით შეცვალეს ქვეყნის ევროპული კურსიც. ამ ადამიანების დამსახურებაა ყველა კანონი, რომელმაც 2 წელზე მეტია ქვეყანას სიმშვიდე წაართვა. თუმცა, განათლებისა და კვალიფიკაციის დეფიციტი მხოლოდ პარლამენტში არ იგრძნობა. ქვეყნის ჯანდაცვას ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით ტრიკოტაჟის ქარხანაში გახსნილი სამედიცინო ინსტიტუტ ვიტას კურსდამთავრებულიც მართავდა. ქალბატონო ეკა ძალიან უხერხულია რომ ესე გვეპარებით და გარბიხართ.